გამარჯობათ, მიგურებო, მოგესალმებით. დღეს მე წარმოგიდგენთ ვლოგს, რომელ ვლოგშიც თქვენ ალბათ ნახავდით შესავლიდან გამომდინარე, რომ ჩემი და ნუდარის პროექტი განხორციელდა და ესე იგი გაიხსნა ჩვენი ოფისი. წინა ვიდეოში ალბათ ნახავდით, მე დავსვი შეკითხვა, რომ თქვენი აზრი მაინტერესებდა, რა შეიძლება და გავიგეთებინა მე და ნუდარის, ანუ რომელ პროექტზე იქნებოდა საუბარი, რა პროექტი შეიძლება და განხორციელებინა მე და ნუდარის ერთად. და თქვენმა 90%-მა მართლაც რომ საღოლ გამოიცნო და გეიმინგ რომი არის რა, აი მართლა საღოლ უწრფელად გეუბნებით, რომ მართლა არ მეგონა რომ ეგრეთ გამოიცნო და ეგეთ დაკვირვებულები იქნებოდით. და მოკლედ რა ხდება, ეხლა არის სადღაც 11 საათი და ჩვენ უკვე გახსნილები ვართ ოფიციალურად და შეგიძლიათ უკვე მოგზადეთ ჩვენთან საბურთალოზე შანხაის დასახლება, ვინც იცით, ალბათ ყველას გეცოდინებათ, ოთამ ლორდკიფანიძის 26-ში და ლინკები, Facebook-ის ლინკი, Instagram-ის ლინკი და ტელეფონის ნომერი ჩვენი ოფისის იქნება აღწერაში, შეგიძლიათ ჩახვიდეთ და შეგიძლიათ წინასწარად ჩაეწეროთ ხოლმე, თუ ვინმეს წინასწარ დაჯავშნა მოგინებათ ან საჭეების, ან კომპიუტერების, მოკლედ ნებისმიერი თამაში შეგიძლიათ ითამაშოთ, აღარ ჩამოგითვლით თამაშებს იქვე მიხვალთ, იქვე ნახავთ, რაც კი თამაში ნორმალური თამაში არსებობს, ეხლა დღესდღეობით ყველაფერი გვაქვს, საჭეები გვაქვს იდეალური. მოკლედ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში ვართ პირველები, მაუნდა ნომერაციის მიხედვით და მე მგონი ასჯერ გაგონდა ის ერთხელ ნანახი ჯობია და თქვენ შეგიძლიათ გადამოწმოთ, არანაირი პრობლემა არ არის, მივიზანდით სხვაგანაც, მოვიზანდით ჩვენთანაც და თქვენ თვითონ გულწრფელად შეახოცეთ, რომ გვითხრათ, რომ აი მართლა ლევან ეგრე არ არის, წავიდეთ და მეც მანახეთ, მეც მაინტერესებს ჩვენი კონკურენტი თუ ვინმე იქნება. კონკურენტები არიან რა თქმა უნდა საქართველოში ბევრი, მაგრამ ესეთი ხარისხის და ესეთი მოდელები და ესეთი მაგარი საჭეები და ესეთი მაგარი ტელევიზორები, მონიტორები, კლავიატურები, მოკლედ აბსოლუტურად ყოლანი სუმთლიანი, რასაც ქვია სეტაპი, არსად არ მინახავს. ესეთი მაგარი სეტინგებით საჭეები და მოკლედ აი ყველაფერი გვაქვს იდეალურამდე მიყვანილი, აი იდეალურამდე. შეიძლება ვიღაცას ის არ მოიწონოს ხოლმე კაფელი და ვიღაცას ფერი არ მოიწონოს, მაგრამ იდეალურამდე მაგას ვამბობ, რომ ჩვენთვის მაგალითად იდეალური ჩემ გემონებაში 100% ჯდება. მოკლედ, ეხლა უკვე ნელა წავალთ GT Gaming-ისკენ, ხო და დაგათვალიერებინებ შიგნიდან თუ რა ხდება შიგნით, რეები გვაქვს, როგორ გვაქვს მოწყობილი და რაღაც აღჩენია. უკვე თქვენ შეგიძლია მოგზანდეთ ჩვენთან გელით აბსოლუტურად ყველას. მოკლედ გელოდებით ყველას ჩვენ ოფისში 90-ში 26-ში, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, Google Maps-საც დაგიტოვებთ აღწერაში, შეგიძლიათ პირდაპირ ლინკზე გადახვიდეთ და Android-ები ან iOS სისტემები თუ გაქვთ, პირდაპირ დააჭერთ იქ ლინკზე და პირდაპირ მოგიყვანთ რუკაზე ჩვენთან ოფისში დაეჭვთ ეგრევე. No problem. მოკლედ წავედით და ერთი პატარა ჩანართი მინდა გავაკეთოთ, ძალიან გთხოვთ, დიდი თხოვნა იქნება ჩემი, რომ პირვადეებით მომზადეთ. დანარჩენი ხსნარები ყველაფერი არანაირი პრობლემა არ არის, ყველაფერი ჰიგიენური საშუალებები ყველაფერი გვაქვს რა თქმა უნდა, მაგას ახსნარ ჭირდება, მაგრამ ძალიან დიდი თხოვნა იქნება ჩემი, რომ მომზადეთ პირვადეებით, არ დაგავუწყდეთ პირვადეები, რომ საფრთხე არ შეუქმნათ არც სხვა მოთამაშეებს ჩვენ და თქვენ თავებსაც. დავა წავედით ხოლმე დავთვალოთ. ოპა, მოვედით ჩვენს 64-ში შევიდეთ და ეხა დაგათვალიერებინა თუ რა ხდება შიგნით. მისაღები
სადაც გადახდები ხორციელდება. აქეთ გვაქვს საჭეები, აქეთ უკვე კომპიუტერები, სკამები. მოკლედ აი ესეგან ლამაზად გამოიყურება ჩვენი ოფისი. როგორც ხედავთ, არის რკალისებრი ეკრანები, 144-იანები, რა თქმა უნდა მექანიკური კლავიატურები, HyperX-ის ძალიან მაგარი მაუსები, ძალიან მშვენიერი და კარგი ყურსესმენები, 7.1 surround sound-ით. და ახლა გადავიდეთ თავარ ნაწილზე, აქეთ გადის. აქეთ ჩატარდება ხოლმე ჩელენჯები და ჩელენჯების გამარჯვებულების სია იქნება ხოლმე აქ და საპრიზო ფონდები და გათამაშებებიც აუცილებლად იქნება ხოლმე. ახლა გადავიდეთ საჭეებზე. აქეთ გვაქვს 40-ინჩიანი ტელევიზორები, ძალიან კარგი ხარისხის კომპიუტერები, რა თქმა უნდა, იდეალური. ისე რომ ყველა თამას high graphics-ზე და პოლინოსტი graphics-ზე გიკაჭავს და ალბათ ბევრს გაგისტორდებათ გიდრო რუჩნოი. და მოწყდა. აი ესე გამოიყულება, გამოიყულება ჩვენი ულამაზესი ოფისი. ახლა დაგათ ორიელებინეთ VIP ოთახს. წავიდეთ, შევიდეთ და ახლა რომ განახეთ რა ხდება შეგინით. რა თქმა უნდა, მაგრესი და უსაყვარლესი VIP ოთახი. ახლა აქ მოგახსენებთ რა გვაქვს. Ну, ეს არ მითქოს, რომ კონსტრუქციები გვაქაცყობილი, მანქანის ქოშები გვაჩალაგებული, ეგრეთ წოდებული ქოშები, სრული კომფორტისთვის და იმ განწყობისთვის, რომ მართლაც მანქანას ატარებთ. გვაქვს ფანატეკის საჭეები, CSL Elite-ის უმაღლესი ხარისხი, რა ვაი, მსოფლიოში რაცა ყველაზე high level საჭე ეს არის, ფანატეკის CSL Elite, რომელიც არის აი ძალიან ძალიან ახლოს რეალობასთან. რა თქმა უნდა, გიდრულუჩნოი. აქეთ უკვე გვაქვს VIP ოთახში 44-ინჩიანი ტელევიზორები. და აქეთაც ანალოგიურად გიდრულუჩნოი CSL Elite, აქეთ გვაქვს ორი საჭე. და მოკლედ აი ესე გამოიყურება საბოლოო ჯამში ჩვენი ოფისი. ეხლა უკვე გეტყვით ორი სიტყვით, თუ რას პატირებთ და რის გაკეთება გვინდა კიდევ სამომავლოდ. რა თქმა უნდა, ლინკებს აღწერაში დავტოვებ, მისამართის სად მდებარეობს ჩვენი Facebook ლინკები და ყველაფერი Instagram-ები აუცილებლად იქნება ამ ვიდეოს აღწერაში. შეგიძლიათ მომთანდეთ, უკვე გახსნილია ჩვენი ოფისი და ერთადერთი რამ, რაც თქვენ უფრო მუღამს მოგცემთ აქ მოსვლის და აქ თამაშის, ეს არის ყოველკვირეული ჩელენჯები. იქნება უკვე ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ Facebook-ზე. უკვე ვიდეოს ჩელენჯი. ახლა ჩელენჯი რაში მდგომარეობს? არის Trasa Laguna Seca და მანქანა ყავს, ის არის Z360 Nismo და გამარჯვებული, ანუ ყველაზე ნაკლებ დროში ვინც გაივლის მაგ Trasa Z360, მაგას გადაეცემა ჩვენებული ჯილდო, 1 საათიანი უფასო VIP და ისიც თმა შეიძლება კიდე. მოდით, გასინჯეთ, დატესტეთ, რა გინდათ, როგორც გინდათ და შეგვიფასეთ აუცილებლად, თუ როგორ მოგეწონათ ჩვენი ამდენი ხნის ნაწვალები.